გაჩეხება ფრაქცია რელოს ის უკვე პრაქტიკულად აღდგა სტატუსში და უახლოეს დღეებში ჩვეულებრივ გააგრძელებს თავის საქმიანობას. ფართობადრე, მე შეგიძლიათ ვკითხოთ შერიგებასთან დაკავშირებით, ანუ სალომე ზურაბიშვილის განცხადება პარასკევს დემოკრატიის სამიზნე იყო ასეთი, რომ ჩვენ ამ ინტერნეტ პროცესს დავწერთ, რომ ნული შერიგების ნაწილში ამის შემდეგ თქვა საკავშირის განცხადება, რომ პრეზიდენტები შევხვდეთ და წინათ აქ გორის ჰოსპიტალში იყოს, ამ დაეთანხმა გიორგი მარგოლაშვილი, რომ კანდი პრეზიდენტები შეხვდეთ ის იდეა. შერიგება როგორ წარმოგდგენია ლელოს, როგორ წარმოგდგენია თქვენ და სალომე ზურაბიშვილის სიტყვები არის თუ არა რეალური ქვეყნებით და რა ნაბიჯები უნდა გადაგდოთ, რომ ვინმე დაუჭერეთ? კარგი, რამდენიმე კითხვა თქვენ კითხვაში. მე დავიწყებ პირველ რიგში სალომე ზურაბიშვილის ინიციატივით. მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივაა. პრეზიდენტ შეუძლია ითამაშოს, მე ვიტყოდი, გადამწყვეტი როლი ეხლა იმაში, რომ მოხდეს ვითარების დეესკალაცია, გადავიდეთ ნორმალურ პოლიტიკურ ცხოვრების რეჟიმში. მე იმედი მაქვს, რომ ეხლა მის განცხადებას მოყვება პრაქტიკული ნაბიჯები პრეზიდენტ ზურაბიშვილისგან. ჩვენ ლელო საქართველოსთვის მივიღებთ ამ პროცესში, თუ კი ის იქნება ინიცირებული ფორმალურად სალომე ზურაბიშვილის მიერ, ძალიან აქტიურ მონაწილეობას. მიგვაჩნია, რომ ეს არის გადაუდებელი აუცილებლობა იმის, რომ ჩვენ მოვახერხოთ დაპირისპირებული პოლიტიკური ძალების ერთი მაგიდის პირგვრივ შეკრება, მსჯელობა ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე და გადადოს ყველა მგვერდზე თავისი პირადი ანტიპატია, სიმპატია, პარტიული ინტერესები და იფიქროს ქვეყანაზე და ქვეყნის სწორედ ინტერესებიდან გამომდინარე უნდა მოხდეს ეს შერიგების პროცესი თუ შეთანხმების პროცესი. მე ვფიქრობ, რომ თანხმობის პროცესი, ვიდრე შერიგების, ეს იქნება სწორი თანხმობის პროცესი, რომ არსებობს უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტები ქვეყნისათვის, უმნიშვნელოვანესი გამოწვევები ჩვენი თანამოქალაქეებისათვის და ამაზე უნდა გავაკეთოთ კონცენტრება და არა ერთმანეთის მიმართ დაპირისპირებაზე, ზიზღზე, სიძულვილზე და ცხადი ამან ყველაფერმა შექმნა ქვეყანაში ძალიან რთული პოლიტიკური ვითარება. ამიტომ პრეზიდენტ ზურაბიშვილის განცხადებას იმედი გვაქვს, რომ მოყვება პრაქტიკული ნაბიჯები და ლელო საქართველოსთვის მიიღებს მაქსიმალურად აქტიურ მონაწილეობას ამ პროცესში, ხელი შეუწყოს სწორედ თანხმობის მიღწევა დაპირისპირებულ მხარეებს შორის და ჩვენ არ გვაქვს ის ფუფუნება, რომ დრო დავკარგოთ დაპირისპირებაზე. ქვეყანას აქვს ძალიან დიდი გამოწვევები უსაფრთხოების კუთხით, ეკონომიკის კუთხით, პანდემიის კუთხით, ყველა მიმართულებით, რაც მოითხოვს კონსოლიდირებას საზოგადოებაში. ეს კონკრეტული ფაქტიკული ნაბიჯები ამას ჩაგვიდეს, რა არის და ქართული ოცნებები ხედავთ ამის მსაუბრს, რომ გადაიდგას ნაბიჯები, რომ არ დაიკარგოს, რომ ზიმევიდარებაში ვარ და ასე შემდეგ. ხედავთ ოცნებები? მე ვფიქრობ, კარგი იქნებოდა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, პრეზიდენტ ზურაბიშვილის მიერ ინიცირება მრგვალი მაგიდის პოლიტიკურ ძალების მონაწილეობით, ოღონდ იმ დაგვარათ, რომ ჩვენ მაქსიმალურად ნაკლები დრო დავხარჯოთ ურთიერთბრალდებებზე და ვიფიქროთ იმაზე, თუ რა ჭირდება ქვეყანას, აუცილებელია ფორმატის შექმნა, რომელიც საშუალებას მოგცევს საბოლოოდ მივიდეთ თანხმობის ფორმულა, რომლის შემდგომაც უკვე აუცილებელი პოლიტიკური ნაბიჯებიც უნდა გადაიდგას. ამიტომ დაველოდებით პრეზიდენტ ზურაბიშვილის მხრიდან შემდგომ წინადადებებს, თუ როგორ წარმოუდგენია მას სწორედ ამ პროცესის დაწყება, ჩვენ მზად ვართ დაუყოვნებლივ ჩავერთოთ თანხმობის მიღწევის პროცესში. ბატონობა, იქხავთ რუსეთის მუხარებთან დაკავშირებით, რომ ის ძირითადად განცხადება, რომ მუხარეთის გადაწყვეტილება უნდა იყოს ანულირებული, მძიმე შედეგი დაჭება სხვა შემთხვევაში საქართველოს და უკრაინის მიმართ, პარალელურად ეს ნატოს განცხადება ბლინკენმა თქვა, რომ იმისათვის თუ გადარდება რეფორმები და გადაიდო შესაბამისი ნაბიჯები და გამოთქვამდნენ პირველ რიგში მუქარა რუსეთისგან, ეს არ არის სიახლე. ეხლა რუსეთის ფედერაციის ლიდერის ამოცანაა, რომ მოახდინოს იმ, ასე ვთქვათ, ოკუპაციის, ანექსიის როგორმე კონსოლიდაცია და კონსოლიდაციას ხელს უშლის, რა თქმა უნდა, დასავლეთი და ამიტომ
ეხლა ახალი, ასე ვთქვათ, მიმართულება არის შერჩეული, რომ დაიძაბოს მაქსიმალურად უკრაინის საზღვართან მდგომარეობა, რომ ამის სანაცვლოდ გამოივაჭროს რუსეთმა ნატოში უკრაინის და საქართველოს არმიების შეთანხმება, რაც არის წარმოუდგენელი, ვერ იქნება მიღწეული რუსეთის ფედერაციის მიერ და ამას, ანუ ამ ახალ მუქარას რუსეთის ფედერაციის პოლიტიკოსების მხრიდან საქართველო უნდა დაუპირისპიროს დაჩქარებული ტემპებით ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან სწორედ უნდა გადაიდგას გაჩელება სწრაფად ნაბიჯები იმისათვის, რომ ქვეყანა შეძლოს უსაფრთხოების პრობლემის გადაჭრა ნატოში ინტეგრირებით. მაგრამ ამას, რა თქმა უნდა, სჭირდება ქვეყნის შიგნით მნიშვნელოვანი რეფორმების გატარება, იმიტომ რასაც ჩვენ ხედავთ დღეს ქართული ოცნების მხრიდან, ეს ნაბიჯები ხელს უშლის ჩვენს ინტეგრაციას ნატოში, იმიტომ რომ ეს არის ანტიდასავლური ნაბიჯები, იგულისხმება დემოკრატიული სტრუქტურების ღვევა, იგულისხმება სასამართლო კონტროლი მართველი ძალის მხრიდან, ეს ყველაფერი ხელს უშლის ნატოში ინტეგრირებას. ამიტომ ამოცანა არის, რომ ეს შემაფერხებელი ფაქტორები უნდა გადავწიოთ გვერდზე, უნდა გავაკეთოთ კონცენტრება ნატოში სწრაფ ინტეგრირებაზე. ეს არის ერთადერთი სწორი პასუხი რუსეთის მუქარაზე. მეგობრებო, გთხოვეთ, რომ შეიძლება რიგიო. დინამობს? დია? და ჩვენ ხო რა ჩვენ ხება ღია კეჭის ხარ ჩვენ არანაირი პრობლემა ფასავის არ გვაქვს, თუმცა საზოგადოებრივად მიღებულია ფარული პენსიის ხრა ასეთ ტიპის გადაწყვეტილების მიღების, თუმცა ჩვენ არანაირი პრობლემა არ გვაქვს, იმიტომ რასაც აცხადებს ლელო ყოველთვის იმას აკეთებს, ამიტომ ჩვენ როგორც პოლიტიკურ პარტიას ამხრივ პრობლემა არ გვაქვს. მაგრამ რა ჩვენ ხება შექმნილ ვითარებას აკრებულებში, ეს არის ჩემი აზრით გამოწვეული იმ ცდელობით, რომ მოხდეს სხვადასხვა გზებით იქ სადაც ოპოზიციას აქვს უმრავლესობა ქართულ ოლიმპიების მიერ ამვითარების შეცვლა. და ეს ჩვენ ნახეთ მანიში, ასევე ნახეთ ჩხოროწყუში ანალოგიური ვითარება, როდესაც გაუკვეველია, მაგრამ საიდანღაც აღმოჩნდა ოპოზიციური ხმა ქართულ ოლიმპიების კანდიდატის ყულაბაში. ამიტომ ეხლა ჩვენ ავის ვითარებასაც ხედავ, ქართულ ოლიმპიებს ცდილობს, რომ შეცვალოს მოცემულობა იქ სადაც არის უმრავლესობა ოპოზიციური. ცდილობს, რომ ეს უმრავლესობა არ შედგეს სხვადასხვა მეთოდებით, ამიტომ ყველა ოპოზიციურ ძალას ეხლა ევალება და უნდა იყოს სწორედ ეს ამოცანა და სხვადასხვა პოლიტიკურ თამაშებს ყველამ უნდა დაანებოს თავი. თუ ჩვენ საუბრობთ, რომ არის ოპოზიციური უმრავლესობა, მაშინ ოპოზიციურმა უმრავლესობამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება იმისათვის, რომ ჩვენ შევხვდეთ დაბალანსებული ხელისუფლება ყველა იმ მუნიციპალიტეტში, სადაც არის მერი ქართული ოცნებიდან და ოპოზიციური უმრავლესობა არის საკრებულოებში. ეს დაბალანსებული და ურთიერთ კონტროლზე აგებული ვითარება იქნება სასარგებლო ამ მუნიციპალიტეტებში მცხოვრები მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ საკრებულოს ექნება საშუალება გააკონტროლოს მერის საქმიანობა და არ იყოს, ასე ვთქვათ, მერის გადაწყვეტილებების ნოტარიულად გამოწვეული, არამედ რეალური როლი შეასრულოს. და ამისთვის აუცილებელია, რომ ოპოზიციურმა ერთობამ შეძლოს თავმჯდომარის არჩევა ოპოზიციური კანდიდატებიდან და შესაბამისად ნორმალური ფუნქციონირების რეჟიმში გადავიდეს. ამავე თემასთან დაკავშირებით, აი გახარეს გუნდის წევრები ამავე ფონდზე, რომ ეს შანტაჟის მუქარი უკანონო წესების ცდილობს ფაქტიურად ცნება უმრავლესობის შექმნას საკრებულოებში, აი სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს ღია კენჭის წეს პრინციპი, აი თქვენ თუ ეთანხმებით ამოცნობას, თუ გაიზიერებთ და დაუჯერებთ რა ამ კანონს. ჩვენ კიდე ეთქვა, რომ ჩვენ შეგვიძლია ღიად დაუჭიროთ, ყოველგვარი კენჭისხაცო ფარულიყო, შეგვიძლია ღიად დაუჭიროთ ოპოზიციურ კანდიდატს. არანაირი პრობლემა არ გვაქვს მაგთვალსაც. მე არ გონია, რომ ეს გამოსავალი იყოს, იმიტომ ეს უნდა შეჯერება უნდა მოხდეს ამის მაგ. ჩვენ რა შეხება ნელოს არაფერი პრობლემა მაგთვალსაც არ გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია ღიად ფარული კენჭისხაცო არსებობის პირობებში ღიად დაუჭიროთ შეთანხმებულ ოპოზიციურ კანდიდატს ხარი, ვინც იქნება ესეთ კანდიდატი და ასევე ველით სხვებისგანაც ანალოგიურ ნაბიჯებს. ამიტომ მე ვფიქრობ, აქ თავარია ყველა პარტიის შეთანხმებას
არ იყოს ათასგვარი манипуляციები, ერთმანეთ ურთიერთ გადაბრალება, იმიტომ რომ შეიძლება იმ მოსახლეობას, რომელმაც ხარი დაუჭირა ოპოზიციურ უმრავლესობა საკრებულოებში, ამ მოსახლეობას და ჩვენს თანამოქალაქეებს ამ მუნიციპალიტეტებში შეიძლება რაც შეიძლება სწრაფად იქნას არჩეული ოპოზიციური თავმჯდომარე საკრებულოების იმისათვის, რომ საკრებულომ დაიწყოს ნორმალური ფუნქციონირება და შეასრულოს თავისი ფუნქცია. მათ შორის პირველ რიგში რა თქმა უნდა მერის საქმიანობის კონტროლის კუთხე. რასთან დაკავშირებით? მე არა ვარ მედიკოსი, ვერ გეტყვით. მედიკოსების მოსაზრება არის ა განსაზღვრული მე რამდენადაც. ვერ მივცე პროფესიულ შეფასებას, აქ უნდა მოვისმენოთ და თვითონ მედიკოსების მოსაზრება უნდა იყოს განსაზღვრული, თუ ეს იქნება საყოველთაო აზრი, ალბათ ხელისუფლება უნდა გაითვალისწინოს, მაგრამ მე ვერ შევაფასებ მედიკოსების დასკვნებს. ის კიდევ რა თქმა უნდა მე ვფიქრობ რომ აქ საჭირო არის ამ შემთხვევაში სწორედ ხოლმე ერთ-ერთი ნაბიჯი საჭირო რომ მედიკოსებმა შეჯერებულად ყველა თქვა შესაძლებელია თუ არა სათანადო პურნალობის აღმოჩენა პრეზიდენტ სააკაშვილისადმი ეს მედიკოსებმა უნდა გადაწყვიტონ ეხლა შემდგომ ალბათ პოლიტიკოსებმა ვისაც ეს ხელისუფლება და ვის ხელშიც არის გადაწყვეტილება აქედან გამომდინარე უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ან აიღოს პასუხისგებლობა ჩვენთან ამას დაკავშირებით არანაირი შეთანხმება არ არის. ეს არის რაც ჩვენთან არანაირი შეთანხმება ამას დაკავშირებით არ არის. ეს არის ერთი ნაციონალური მოძრაობის აქცია და მე როგორც ვიცი ეწმება სააკაშვილის დაბადების დღეს. შესაბამისად ჩვენთან არანაირი ამას დაკავშირებით არ კონსულტაციები და არ შეთანხმები არ მოქმედებს. მე ბოლო ნაწილს დავიწყებ. საერთოდ საქართველოს თავრობა დღევანდელი არ კომპლექტდება პროფესიონალური ნიშნით. ის კომპლექტდება ლოიალურობის ნიშნით, ქართული ოცნების ლიდერების მიმართ და დაფუძნებლის მიმართ. ეს არის კრიტერიუმი. არ გონია რომ ეს კრიტერიუმი შეცვალოს ქართული ოცნება, ამიტომ სიმართლე გითხრათ, აქ მოლოდინი დიდი არ მაქვს. რაც ეხება ტიგარაძის გადადგომას, მე ადრეც აღნიშნე, ფიქრობ რომ აქ როგორც ჩანს იყო კონფლიქტი, გარკვეული შეუთანხმებლობა, ალბათ, თუმცა მაინც სპეკულაცია არის, შეიძლება მხოლოდ ეს გარდა დაკვირვების საფუძველზე გააკეთოს ადამიანმა და ალბათ მეჭი მაქვს იქ ითამაშა როლი ასევე იმან, რომ ტიგარაძე დაეთანხმა კონსილიუმის მოსაზრებას სააკაშვილის პურნალობის მეთოდებთან დაკავშირებით და აუცილებლობას დაკავშირებით, რომ ის უნდა გადაყვანილიყო მულტიფუნქციურ სამედიცინო დაწესებულებაში. მე ვფიქრობ, რომ ამანაც გარკვეული როლი ითამაშა. მადლობა.